ქალშობილი სახე არავის არ უნდა აჩვენოთ, გათვალავენ. როგორ მოხდა ეს საერთოდ აზიარვა? ჩვენ ბინაში არავინ არ ეწეოდა სიგარეტს. ფიფქები ცვივა და ფიფქები წვევია. დედა, მე მართლა არ ვეწევი სიგარეტს, იქ ბომჟები ეწევიან და ჩემი მიმართულებით უშვებდნენ კვანს. შენ რა გგონია მე ამას დავიჯერებ? გაჩერდით, ძალიან გთხოვთ, მე ყველაფერს დედას მოუყვები. გაჩუმდი შენ ლეკო, მაინც არავინ არ დაგიჯერებს. ვერ ვიჯერებ, ჩვენ შევქმენით დროის მანქანა. კი, ჩემო მეგობარო, ახლა კი მოდი წავიდეთ და გავემგზავროთ მომავალში, რომ გავარკვიოთ როგორ დაამარცხა კაცობრიობამ ეს კორონავირუსი. დარღვევა, დარღვევა, პირბადის გარეშე არიან. ბებო, შენ რას ამბობ? კიდევ გინდა კონფეტები 2 კილოგრამი? შენ დიაბეტი არ დაგემართოს. ბებია, მე ზუსტად მაგას ვცდილობ. დედა, გეფიცები, ეს ჩემი არ არის. აბა ვისი არის? ისევ ბომჟებს დააბრალებ? შენ რა დებილი გონივარ? კი, იაფიან პოლიკლინიკებში ზუსტად ასე არის. შემდეგი. და დაიმახსოვრეთ, აქ თქვენ ხართ ცხვრები. აბა, კარგი მგზავრობა. ო, ეს რა არის? მოაბრუნე! ამ კატამ უკვე წაიღო ტვინი, ყველგან ამ კატის ბეწვი არის. გეთანხმები საყვარელო, მაგრამ ჩვენ კატა არ გვყავს. იაშკა, რატომ არ პატიჟობ შენს დაბადების დღეზე? შენ კომფორტულად ვერ იგრძნობ თავს. კაი, რას ამბობ, იაშკა, ჩვენ ხო ძმაკაცები ვართ. დღეს ხომ შენი დაბადების დღეა და მეგობრები ჩუქნიან სკეიტს. მოიცა, ეს ხომ ჩემი სკეიტბორდია. ხომ გითხარი კომფორტულად ვერ იგრძნობ თავს. აი სადაც მოახვედრებ მაგას, იქ წაგიყვან დასასვენებლად. ვგრძნობ, რომ ეს ყველაზე დაუვიწყარი დასვენება იქნება ჩემს ცხოვრებაში. ხო და ყველაზე ხანგრძლივიც. იატაკზე სახით ჩქარა პოლიციას უნდა დაურეკო. უი, მაპატიეთ, მე აქ საყურე დავკარგე და ხომ არ გიპოვიათ? კი, რა თქმა უნდა ვიპოვეთ და ცოტა ყურადღებით იყავით ხოლმე. ვა, ჩემი საყურე! ვა, მადლობა თქვენ. სად არის ჩემი თირკმელი? ხომ გითხარი კომფორტულად ვერ იგრძნობ თავს? ვა, მარინა, შენ ასეთი იდეალური რუჯი საიდან გაქვს? შენ რა, სოლარიუმში დადიხარ? რა თქმა უნდა, სოლარიუმში, აბა ასეთ ეფექტს სად მივიღებდი? ეს თქვენ მეზობელმა მაგიდამ გამოგიგზავნათ. აა, ალბათ მას შეეშალა რაღაც. წამო ჩემო დაქალო, არ გახედო მას. მე მას არ ვიცნობ.